ბატონ დავით, მიუხედავად ამისა, პარალელურად ახლა უკვე საარჩევნო კოდექსზე მუშაობაც მიმდინარეობს და იქ ახალი ნაღმები და პრობლემები არის. როგორ გამოყოფდით თქვენ მთავარ პრობლემებს 2020-ის სამზადისის, განსაკუთრებით ქვეყანაში პოლიტიკური ცვლილების პერსპექტივიდან გამომდინარე? მოგესალმებით აღმშვიდობის. ხო, 100 წელიწადზე მეტი დაგჭირდა იმისთვის, რომ თითქმის პროპორციული სისტემა მიგვეღო და 2019 წელს სრულად პროპორციული სისტემით არჩეული საქართველოს დამფუძნებელი კრებიდან 125 წელი იქნება, 105 წელი იქნება გასული 2024-ში, რომ დაუბრუნდებით სრულად პროპორციულ სისტემას. ამ ვითარებაში ძალიან ჭრიალ-ჭრიალი, ძალიან რთულად, მართლა ათეული წლების ბრძოლის შედეგიც არის ის, რაც მივიღეთ, თუმცა რა თქმა უნდა, ბოლო წლის 20 ივნისის პოლიტიკური საზოგადოებრივი კონიუნქტურის შედეგია მეტი წილი აი ამ თითქმის პროპორციული სისტემის. მაგრამ ყველაფერი ხომ გვაქვს თითქმის, პოლიპატიმრები გამოშვებული თითქმის, პროპორციული სისტემას თითქმის, ნაღმები დარჩენილია. რუსული რბილი ძალა არც იმდენად რბილია და დიპლომატებმაც, პოლიტიკოსებმაც დასავლეთიდან, ევროპიდან, ამერიკიდან გაგვაფრთხილეს, გვითხრეს და ისინი ამას ელიან. თუმცა ვერასოდეს ვერ მოერია რუსული ძალა, ახლა პირდაპირ ტანკი და თვითმფრინავი დაბომბვას თუ არ ვიგულისხმებ, ვერ მოერია სამი ათეული წლის განმავლობაში ქართველი ხალხის არჩევანს, გარკვეულ ზემოქმედებას ახდენდა, მაგრამ რადიკალურად ვერ ცვლიდა ვითარებას. კიდევ ერთი რამ არის, რომ გამსახურდიას წასვლა და შემდეგ გარკვეული პერიოდის მერე შევარდნაძის მოსვლა რუსეთს აწყობდა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ შევარდნაძე რუსეთმა დასვა. შევარდნაძის უკვე გვიანი შევარდნაძის წასვლა და სააკაშვილის ხელმძღვანელობით ახალი პოლიტიკური თაობის მოსვლა ასევე აწყობდა რუსეთს, ანუ არ იყო წინააღმდეგ. მე ვფიქრობ, რუსეთმა ამით ვერაფერი ვერ მოიგო, ვერც პირველ შემთხვევაში, ვერც მეორე შემთხვევაში. სააკაშვილის წასვლა აწყობდა 2012 წელს. ეხლა გვაქვს ერთადერთი და პირველი შემთხვევა, როდესაც არსებული ხელისუფლების შენარჩუნება არის უფრო რუსეთის ინტერესებში, იმიტომ რომ სრულიად მკაფიოა, რომ ხელისუფლება თუ შეიცვლება, ის შეიცვლება გამოკვეთილად ევროატლანტიკური არჩევანის, ევროპული ევროატლანტიკური არჩევანის მქონე პოლიტიკური ჯგუფები, ძალები და იმ პოლიტიკოსებით, რომლებსაც აქვთ გამოცდილება, აქვთ ცოდნა, აქვთ ურთიერთობების უნარი, როგორც ერთმანეთში, ისე სხვადასხვა ქვეყანასთან, მათ შორის დასავლეთთანაც. ამასთანავე მე ველოდები, რომ ერთის მხრივ ბურთი ახლა მაინც ჩვენს მხარეს არის, ოპოზიციის მინდორზეა. იმის მიუხედავად, ახლა ის მოცემულობა, სიცრუის მანქანა, ძალადობის მანქანა, რაღაცა სხვადასხვა თაობის ასოციალური ადამიანები უბნებში, სოფლებში, ეს იქნება უბრალოდ საკუთარი გაგების პატივისმცემელი კაცი ქუჩაში, ხელისუფალს უბნის ინსპექტორს, პატრულს, კრიმპოლს თავს არ გამოაყენებიებს. მაგრამ ისეთებიც არიან, ვიცით, რომლებიც ძალიანაც კარგად აყენებიებენ თავს და ეს ყველა ხელისუფლების დროს იყო, უბრალოდ როცა ძალიან უჭერს ხელისუფლებას და ამ ხელისუფლებას ყველაზე უფრო უჭერს, ის ყველაზე უფრო მეტად ამას გამოიყენებს. ტრიბუნებზე მსხვილ მაყურებელს მე მგონი საკმაოდ გამოცდილება დაუგროვდა ამ ხრივ, მაგრამ აი გუნდის ალეგორია და ფეხბურთელების თქვენ თავად შემოიტანეთ ამ საუბარში და სწორედ აქედან გამომდინარე ჩამოგაწოდებთ შემდეგ შეკითხვას. მართლაც არის ისეთი სიტუაცია, როდესაც სხვადასხვა ფრთიდან შეტევას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საიმისოთ, რომ ხელისუფლება, რომელსაც უპირისპირდება ოპოზიციური კრიტიკულად განწყობილი საზოგადოების ინტერესი, მაქსიმალური შედეგით გამოვიდეს თამაშიდან, ხო? მეორეს მხრივ, ეს მრავალფეროვნება ქმნის გარკვეულ პრობლემებს პირობითად, იმიტომ რომ საზოგადოებას ხალხს უჭირს ამ მრავალფეროვანი ოპოზიციის ერთმთლიან გუნდად წარმოდგენა, იმიტომ რომ კოალიციური მთავრობის პერსპექტივით უნდა შეხედოს მას. აი როგორ უნდა მოიქცეს ოპოზიციამ ამ საარჩევნო ბატალიების დროს, როცა პროპორციულ არჩევნებში ყველა მაინც ერთმანეთის კონკურენტი გამოდის, მაგრამ ამავე დროს გაუჩინოს განცდა ამომრჩევლის დიდ ნაწილს, რომ ეს ის ხალხია, რომლებიც ამ დაპირისპირების მიუხედავად მოახერხებენ საერთო მთავრობის ჩამოყალიბებას. კი, გეთანხმებით. მეც
ზუსტად ასე აღწერდი, შანსიც მეტია, გამოწვევაც მეტია, საფრთხეც მეტია. Ანუ როცა ვამბობთ, რომ ბურთი არის ჩვენს მხარეს, ოპოზიციის მხარეს, არ გულისხმობ მხოლოდ პოლიტიკურ ფიგურებს, ჯგუფებს, გულისხმობ მთელს დემოკრატიულ რესურს ქვეყანაში, რომელსაც ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას, უცხოდ ჩვენსკენ კი არ არის, მაგრამ საქართველოსკენ რომ არის, ამით მთელი დასავლური სამყარო, ელჩები, დიპლომატები, ნუ ძალიან შეგვეშველენ, რომ ეს დღეს ყოველ სახელმწიფო მდივან პომპეოს განცხადება გავრცელდა, რომელიც მიესალმება იმ შედეგებს, რომელიც მიწევა. მე არ დავიწყებდი ახლა, აკი პომპეო ახსენეთ, თვითონ დღესაც იყო ხო დიპლომატები, პოლიტიკოსები საუბრობდნენ. არ დავიწყებდი ახლა, გინდა თუ არა, აი პომპეომ რო თქვა და მოგვესალმა, გამოვა ახლა სახელისუფლებო მხარე, ან უკვე გამოსული იქნება და იტყვის, აი პომპეომ ხორურო არ ახსენა, ანუ იტყვიან, რომ მოკლედ ჩვენ ვართ ყველაფერი და ჩვენ მოგვესალმება. არც იმას ვიტყვი, რომ არ იქა ახლა, მე ბევრჯერ მითქვამს, რომ ვამჯობინებდი, რომ შესულიყო ოპოზიცია კენჭზე, მაგრამ შეუსმელობით კიდე სულაც არ ვხედავ რაიმე განსაკუთრებულ ისეთ დანაკარგს, აუნაზღაურებელს. აქ ტაქტიკის ამბავია და ამ ტაქტიკაში ხო მე ასე ვფიქრობდი, სხვები სხვანაირად ფიქრობდნენ, თავად იმ პარტიებში ზოგი ასე ფიქრობდა, ზოგი ისე ფიქრობდა, ამიტომ არსებითად არაფერი გაფუჭებულა. არსებითად კარგი იყო, რომ პირველი მოსმენით საპარლამენტო უმცირესობა მოუჭრა გზა ხელისუფლებას და ერთსაც ვიტყვი, შესაძლოა ბიზინა ივანიშვილს ამჟამად ამხელას ეწოლის მერე, და ასე უნდა ვიფიქროთ ლოგიკურად, რომ კი ქონდა გადაწყვეტილი, რომ ეს 120-ზე ახლა მაინც გაეტანა, თორე უკვე ძალიან დიდი წნეხის ქვეშ იქნებოდა, მაგრამ მე სულ არ მგონია შემთხვევითი ემზარ კვიციანი ზეთკენჭის ხისინს წასულა ფრაქციიდან, რომელიც ხმას აძლევდა. და კიდე სხვა რაღაცეა, ზაგერ ადას ამბობს, რომ რას ქვია, მე ვინ გამიბედავდა რაღაცა. ხო, ბაქიდან დააბრალა, რომ ბატიზემი კონდები შედეგი იყო ნაციონალების განსაკუთრებული. ხო, ახლა ისინი განსაკუთრებული უნარების ფლობელ კონენი არიან, კობახიძე მაინც გამოირჩევა. დღეს დინარაძემ თქვა, რომ სამწუხაროდ ისევ ნაციონალური მოძრაობა არიო ძლიერიო, თორე მანამდე გონი თალაკვაძე ვთქვა, ხო, ესენი არ იქნებიან და კობახიძემ თქვა. მოკლედ, ბევრი ისეთი რამ არის, რომ ჩვენ გვაქვს ხარდაჭერა. Да როცა კალაძე ამბობს, რომ სიმართლის მუშტი მოხდებათ, კარალეში რო ქვებს ესროდნენ, ის სიმართლის ქვა იყო. აი ეს არის პოლიტიკური შეუმდგარობა, უმწიფარობა. 8-9 წელია ეს კაცი მოვიდა პოლიტიკაში, ხო? თან მეცადინეობს, სწავლობს, მაგრამ ნუ ახლა თუ არ აგაკ და არისწავლება ეთქო. სიმართლის მუშტი პოლიტიკაში არ არსებობს. ისე როგორც სიმართლის ქვა არ არსებობს. შენ როდესაც ოპოზიციონერი ხარ და ხელისუფლება ქვებით გიმასპინძლდება, გაჭირვებული ადამიანების ზონდერებად ქცეული ადამიანების მეშვეობით, და ეხლა როცა ხელისუფალი ხარ, თვითონ ხარ ზონდერი და კორცხელის ინციდენტი ვიცით და კალაძე ხო მათ უკან გაზა, დღემდე ყავთ აგერ ჭიდაობის ფედერაციის ხელმძღვანელად ის კაც ხო, რომლის ძმაც იმ კორცხელში იყო. ანუ სიცრუის და ძალადობის მანქანა ყველა მხრიდან იქნება და იქნება ძალიან ძიმედ. მე ველოდები უფრო ძიმე არჩევნებს, ვიდრე აქამდე ყოფილა. სხვა შორის ამ მიმართულებით ცდილობა სამწუხაროდ, როგორც ჩვენს არაკლებენ, ჩვენი ტელევიზია რამდენიმე კვირის განმავლობაში სისტემატურად აშუქებს ვითარებას, რომელიც აჭარაში მცხოვრებ მუჭი დავითა ოჯახს უკავშირდება, ხო, დღესაც სამართო პროცესი ქონდათ. ვერ დაითანხმეს რა ეს ადამიანები ზუსტად აი ამ ზონდერ ჯგუფებში მონაწილეობაზე. ისინი რეპრესიების მსხვერპლი არიან ფაქტობრივად. ვაც და ჩვენ მათ დაუბრუნდები და დაცვას ვერ ვახერხებ ჯერჯერობით. ხო, პასუხს შანსიც არის, ეს ბრავალფეროვნება, საფრთხეც არის. პირველად საქართველოს პოლსაბჭოთა საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც არ გვყავს ბელადი, არ გვყავს ატამანი, არ გვყავს ბელადობის პრეტენდენტიც კი, და როდესაც ფრაგმენტირებულია ოპოზიცია სხვადასხვა მიმართულებისა, სხვადასხვა წარმომავლობისა და სხვადასხვა ღირებულებებისაც კი არის, მაგრამ იმდენად კონსოლიდირებულია ურთიერთობებში ამ ხელისუფლების მიმართებაში, რომ საარჩევნო კამპანიის დროს სხვადასხვა ფლანგიდან მოუწევს შეტევა. მე მგონია, რომ ალბათობა მეტია, რომ ოპოზიცია ამ გამოწვევას გაუძლებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იქნება ის,
მთელი წლის განმავლობაში ჩვენი ახალგაზრდების არ ვიტყვი უკეთესი თქო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ათასობით, ათიათასობით ადამიანი, ვინც იქ დადიოდა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა დოზით აქტიურად ჩართული იყო, ეს ნაწილი თუ აღმოჩნდება ახალგაზრდების მთავარი ორიენტირი, ვისაც უნდათ იმათ მისცენ ხმა, მაშინ ვიქნები ჩვიდათ. მილიონი ხმა იგებს არჩევნებს. მთავარი ისინი მოვიდნენ არჩევნებს. მთავარია მოვიდნენ არჩევნებს. დიდი მადლობა, ბატონ დავით. მილიონს ხმნიან ისინი. საკმაოდ ოპტიმისტურ ნოტაზე დავამთავრეთ საუბარი მომავალი არჩევნების შედეგზე.